მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ახლა რუსთავში ვიმყოფებით, სადაც მორიგი შეხვედრა გავმართეთ მრჩეველთა საბჭოსა და ახალგაზრდობის სააგენტოსთან ერთად. რა თქმა უნდა, აუდიტორიას ახალგაზრდები წარმოადგენდნენ და როგორც ყოველთვის შეხვედრა ინტერაქციულ და აქტიურ რეჟიმში წარიმართა. ვისაუბრეთ მოახლებულ არჩევნებთან დაკავშირებით, ვისაუბრეთ ტექნოლოგიებზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ დეзинფორმაციასთან და იმ საფრთხეებთან, რომელიც უკავშირდება საინფორმაციო პროპაგანდებს და იმ გავლენებზე, რომლის შედეგიც გახლავთ დეзинფორმაციული ნარატივები და რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ ახალგაზრდების როლსა და ჩართულობის მნიშვნელობაზე საარჩევნო პროცესებში. აღნიშნული შეხვედრების ციკლი ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად კვლავ გაგრძელდება და მომავალში ჩვენ მაქსიმალურად მივაწვდით მათ ინფორმაციას საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ემსახურება მათ ცნობიერების ამაღლებას, მეორეს მხრივ კი მათ ჩართულობას საარჩევნო პროცესებში და შესაბამის შესაძლებლობების შესახებ ინფორმაციის მიწოდებას.